ჯონდი, ბაღათურია მთავრობას ინიციატივას სთავაზობს, როგორ ამოვიღოთ საბანკო დავალიანებები-ამ პრობლემის გადასაჭრელად ქართული დასის ლიდერმა პროექტი მოამზადა. ბაღათურიას ინიციატივის მიხედვით სახელმწიფომ ბანკისთვის არასაიმედო სესხები, ანუ ჯამში 700 მილიონამდე ლარი თავად უნდა გამოისყიდოს. სანაცვლოდ კი საბანკო სექტორმა სოფლის მეურნეობის სფეროში იაფი კრედიტების გაცემა და შეღავათიანი სადაზღვევო პაკეტები უნდა უზრუნველყოს. ოქტომბრიდან ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც დაიწყეს მუშაობას, იქნება სწორედ ეს პროექტი, ამის მოგვირებას დაიწყებს ქართული დასა, ზოგადად ქართული ოპოზიცია. ყველა მოქალაქე იქნება გათავისუფლებული დაგროვილი ვალისგან და არავის მსახარი არ გაიყიდება. ბანკები მიიღება 700 მილიონიან ინექციას, ეს არის ბაისენი მიესალმებიან, ეს არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი გაჯანსაღება საბანკო სექტორის და მათი მდგომარეობის და სახელმწიფო ბიუჯეტი მიიღებს დამატების შემოსავლებს.